მოკლედ დავიძარი პირველი ბანაკიდან 5700-დან და ნაპირებ ავიდე მეორე ბანაკში 6400-ზე. პირველი საათი არის ცოტა გვიან მიწევს გასვლა, მაგრამ ეს მთელი დღე იმდენი ხალხი არის მარშრუტზე, რომ ფაქტურად წარმოუდგენელი იყო გასვლა. იქნებ დაბრუნებულები 2-3 საათი ველოდებოდით ერთმანეთს. ამიტომ ცოტა გავალ, მაგრამ ალბათ 3-4 საათი ამკიდება ასასვლა. ისე მარტივი ყოფილა ისა პირველი ბანაკიდან მეორე ბანაკში, საკმაოდ მეორე დაკიდებული თოკია და საკმაოდ ნახრილია ჩემო ბატონებო. სამწუხაროდ რთული მანაკვეთების გადაღება ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს და ბატონო ვცდილობ, რომ ენერგია დავზო. Субтитры сделал DimaTorzok.